მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. Მინდა მოგაწოდოთ ოშო ძენ ტაროსგან მარტის თვის პროგნოზი. Ანუ ჩვენ ვისაუბრებთ კონკრეტულად საბედისწერო მომენტებზე, მარტის თვის საბედისწერო მომენტებზე. Რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ? Აბა ვნახოთ. Შეიძლება ეს იყოს საბედნიერო სიტუაცია, შეიძლება იყოს სამწუხარო სიტუაცია, ღმერთმა დაგიბარუსო. Ვნახოთ, აბა, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს. Რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს მარტის თვისათვის? Რისთვის უნდა იყოს მზად? Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ კონკრეტულად ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. თქვენ თვითონ განსაზღვრავთ, რომელი ვარიანტით მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას. ვიზედაც დავიწყებთ ლაპარაკს, ხო, გენიშნებათ. Აი ეს საუბარი, ეს სიტყვები. Და მიხვდებით, რომ გაგრძელებაც იქნება სავარაუდოდ თქვენი. Აბა ვნახოთ, ესე იგი, მარტის საბედისწერო მომენტები. Რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ მარტის თვეში? Აქ არის სამი არკანი. აქედან ერთი არის გამოცდილების მიღება, მეორე არის ფიქრი საკუთარ თავზე დაფიქრება და მესამე არის ჰარმონია. Პირველი არკანი. ეს არის ჩანს აქ ადამიანი, რომელიც რაღაც გარკვეული გამოცდილება აქვს მიღებული წარსულში და ეს გამოცდილება არც ისეთი მსუბუქი გამოცდილება არ არის მისთვის, რამდენადაც აქ ჩანს, ესე იგი, შეიძლება იგივე გამოცდილება ვიღაცისთვის ყოფილიყო ძალიან მსუბუქი, მაგრამ ამ პიროვნებისთვის არის ძალიან მტკივნეული, თით თითქოს დაამძიმა ეს პიროვნება, რაღაცნაირად დააფიქრა. გარდა ამისა, ნახეთ მისი მორალურობა ჩანს, ძალიან მორალური ადამიანი, ძალიან წესრიგიანი ადამიანი და რაღაცას არ პატიობს თავისთავად. ვერ გამოდის აი რაღაცა წარსულის ჩარჩოებიდან, თითქოს წარსულში არ ჩარჩენილი, იცით, და აი მინდა გითხრათ, რომ ეხლა ვისაც ენიშნება ეს ჩემი საუბარი, ხო, თქვენთვის ერთგვარი ციხეა, იცით, აი ეს თქვენი ფიქრები, რომელიც სულ რაღაცა სულ თქვენი მორალურობის ირგვლივ ტრიალებს. აი ასე არ უნდა გამეკეთებინა, ვაიმე, ეს იმ რომ გავაკეთე, აი იმიტომ დამემართა ეს. აი რაღაცა სულ ასეთი აზრები გაქვთ, იცით, თქვენ აი ასეთი აზრების ტყვეობაში ხართ, ჩემო კარგო. Unda განთავისუფლდეთ ამ ტყვეობიდან, იმიტომ რომ საშიშროებაში იმყოფებით, რომ აი ასეთი მორალურობით არ ჩამოჭკნეთ და არ დაბერდეთ გესმით. იმიტომ რომ აი თქვენი სახე ჩანს როგორც მოწყენილი, ჩამოღვენთილი, განთავისუფლდეთ, ჩაიხედეთ სარკეში, გაიღიმეთ, ლოყები აწიეთ ხელით, ესე აწიეთ და ნახეთ როგორ მოგიხდება ღიმილი. ამიტომ გაიღიმეთ, თუ არ გეღიმებათ, გამოიმუშავეთ ღიმილი და განდევნეთ თქვენგან აი ეს რაღაცა ძალიან ისეთი მწველი ფიქრები. აი აქ ჩანს თქვენი ჰარმონია. სხვა რა გზა გაქვთ? თუ თქვენ გინდათ ცხოვრება, თუ თქვენ გინდათ სიცოცხლე, მაშინ რწმენით უნდა განაგრძოთ თქვენი ცხოვრება, ხო, უნდა გადადგათ ძალიან ისე ლაღად თქვენი ნაბიჯები, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება. ეს ცხოვრება არ არის მარტო წარსული, კი, როგორ არა, წარსულზე დგას ჩვენი ყოველი მომავალი დღე, ყოველი მომდევნო დღე. წარსულზე დგას ჩვენი ცნობიერება, ჩვენი გამოცდილება, ჩვენ თვითონ, ხო, წარსულით ვსწავლობთ ჩვენს ნაბიჯებს, ჩვენს ყოველ ნაბიჯს.
Amitom, ეს ერთგვარი harmonizația ხდება თქვენს გონებაში და გაცნობიერება. Ეს უკვე კარგია. Ეს უკვე გამოცდილების, ეს უკვე გამონათების ნიშანია თქვენს ცხოვრებაში. Ამ რაღაცა მძიმე მორალურობისა და აი ამეების შემდეგ, ამის შემდეგ ეს არის ერთგვარი გამონათება. Ვნახოთ ეხლა. Აი ესე ხედავთ თქვენ ეხლა. Ესე ხედავთ Oșo zentaro, da, vnachot echla, martis tve, irveli nahevari. Martis tve, irveli nahevari. Martis sabedistero, moment ebi, ra situație și șeleva amoștet. Martis tvis, irveli nahevari, vnachot echla. Saubrop, irveli variantis tvis. Esari martis tvis, irveli nahevari. Abam vnachot. Nachet ეხლა რა ხდება, თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყოთ რაღაც ახალი. Შანსი გაქვთ თქვენ, რომ რაღაცა ახალი ელფერი შემართოთ თქვენ ცხოვრებას. Რაღაც ახლებური ხალისი, ახალი პოზიტივი, ახალი რწმენა, გესმით? Ახალი, ყველაფერი ახალი. Ეს არის ძალიან კარგი არკანი სხვათაშორის. Ეს არის არაფერი და ამავე დროს ყველაფერიც. Gesmit, ragaza conflicturi, urtiet gamomritsxavi, atsqosa da tsarsulis shemdeg, tken gezlevat ragaz shansebi, rom akhali pozitiuri, ai akhali formatidan daiqot ragaz akhali tskhovreba, tundats piradi urtietoba, tundats sakmianoba, gezlevat shansi. Ai nakhet ჩვენ სამყარო ვართ. Ეს არის ცისარტყელა. Ეს არის უკვე ადამიანის განვითარება ფიზიკურ და სულიერ დონეზე. Თქვენ გაქვთ ახლა პერიოდი, პირველი ვარიანტისთვის საუბრობ. Თქვენ გაქვთ პერიოდი, როცა თქვენ ვითარდებით, გესმით? Და ეს განვითარება რის საფუძველზე ხდება? Თქვენი წარსულის საფუძველზე, რა თქმა უნდა. Წარსულის მადლობელი უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვსწავლობთ წარსულზე და თქვენ როგორც ეთყობათ ისეთი წარსული ქონიათ, რომელზედაც შეიძლება ადამიანმა ისწავლოს, გამოიტანოთ რაღაცა სათქვენოდ სარგებელი, გესმით? Თქვენ უერთდებით სამყაროს. Სამყაროს მშვიდობიან და ძალიან ისეთ სამყაროს მოყვარულ ადამიანებს, უფრო პოზიტიურ ადამიანებს. Ეს ძალიან კარგია. Თქვენ აღარ იქნებით, აღარ ხართ აი ამ ჩარჩოებში, გესმით? Თქვენ გამოდიხართ ნელ-ნელ აი ამ ჩარჩოებში, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მტკივნეული, ხო? Ძალიან მტკივნეული, აი ეს რაღაცა ციხის გიცოსებს გავს, ხო? Ეს რაღაცა განუწყვეტელი რაღაც მორალურობა საკუთარ თავს რომ უწესებს, რაღაცა წესრიგს, რაღაცა წესებს, კანონებს, ეს ძალიან ცუდია, ხო? Ადამიანი იბადება თავისუფლა, თავისუფალი. Მე იმას არ ვამბობ, რომ ყველაფერზე აი წამოსვლელი იყოთ. Აი რაც ეცით რა არის, ეხლა გეტყვით. Აი ნახეთ, ჩვენ სამყარო ვართ. Სამყარო არის თვითონ სიყვარული. Თქვენ თუ ნაბიჯებს გადადგამთ სიყვარულით, მოთბენით, დათბინებით, მიტევებით, ეს ყველაფერი არის ღვთისმიერი გრძნობები, ხო? ღვთისმიერი გრძნობები. აქედან გამომდინარე, თქვენ უკვე გაქვთ იარაღი ხელში და ეს იარაღი არის სიყვარული. Გესმით? სიყვარული ყველაფრის მიმართ, მოყვასისა და მტრის მიმართ. მტერი უნდა დაიმეგობროთ და უნდა უსურვოთ მათ ყველაფერი ცუდი. Არ არის ძნელი ცხოვრება ასე. Ასე უფრო ადვილია, გესმით? Სიყვარულში ცხოვრება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე მორალურობით, სულ რაღაცა ჩაკეტილობით, საკუთარი თავის დასჯით და ასე შემდეგ. Აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობები, ნახეთ. Თქვენი შესაძლებლობები როგორია? Შეხედეთ. Თქვენ გაქვთ ძალიან დიდი შესაძლებლობები. ფიზიკური, გონივრული, კრეატიული შესაძლებლობები. Შეიძლება გარეგნობითაც ძალიან კარგი იყოთ. Ესეც არის. Da, აბა ვნახოთ ერთი მომენტები, რა მომენტები ჩანს მარტისთვის პირველ ნახევარში. Მარტისთვის პირველ ნახევარში აქ ჩანს ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა, ნახეთ? Ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს. Შეიძლება ემოციური პრობლემა იყოს, ამ ემოციურ პრობლემასთან ერთად შეიძლება იყოს ენდოკრინული პრობლემა, რაღაცა ფარისებრი ჯირკვალი ან პანკრეასი. Რაღაც აი ესეთი ენდოკრინული სისტემა არის გადასახედი. Ეს არის წყლის დედოფალი. ემოციების ფონზე წარმოშობილი რაღაცა
დაავადება კი არა, უფრო მსუბუქად, უფრო მსუბ, რაღაცა უფრო ჯანმრთელობის პრობლემა. აბა კიდევ რა შეიძლება მარტისთვის პირველ ნახევარში იყოს? მარტისთვის პირველ ნახევარში გექნებათ პერიოდი, როცა ისევ გაიღვიძებს თქვენს თავში რაღაცა დანაშაული შეგრძნება. ეს იქნება ისევ გამოძახილი აი ამ თქვენი მორალურობის, რომელიც არც ისე ადვილი არ არის, რომ ეს აღმოფხვრათ გესმით თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი გონებიდან. რამდენადაც ეს თქვენშია ჩაბეჭდილი გესმით ეს მორალურობა. კი, როგორ არა, რაღაცა პერიოდი ჩანს განთავისუფლების, დაწყნარების, დამშვირების, ჰარმონიზაციის, სამყაროსთან ახლოს დგომის, მაგრამ აი ეს რაღაცა მომენტებში წამოიწევა ხოლმე თქვენს გონებაში. თითქოს საკუთარ თავს ჯით რაღაცის გამო შეიყვარეთ თქვენი თავი, მოდით. მიუხედავად ყველაფრისა, რაც ჩაგიდენიათ, ხო? ცოდვა იქნება, დანაშაული იქნება, თუ აი რასაც თქვენ ფიქრობთ, რისთვისაც თქვენ თავს ჯით. მოდით აპატიეთ თქვენს თავს, იმიტომ რომ თქვენ ვინაიდან აცნობიერებთ უკვე ამას, ამ ყველაფერს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე აღარ ჩაიდენთ იგივეს გესმით, აღარ ჩაი გამორიცხულია იგივეს აღარ ჩაიდენთ. თქვენ ფაქტიურად უკვე უნდა აპატიოთ, უნდა შეიყვაროთ თქვენი თავი ისეთი, როგორიც ხართ. ადამიანი, რომელიც გაიზარდა მენტალურად, სულიერად, რომელმაც გააცნობიერა თავისი ყოველი ნაბიჯი, რატომაც არა, უნდა შეიყვაროთ თქვენ ასეთი საკუთარი თავი, ხო? უნდა შეიყვაროთ სწორედაც, რო. აბა ვნახოთ კიდევ მარტისთვის პირველი ნახევარი როგორი მომენტები იქნება. მარტის თვე, პირველი ნახევარი. პირველ ნახევარს თქვენ გაატარებთ ცოტა არ იყოს ნოსტალგიურად და საკუთარ თავთან აი ამ ბრძოლებში იქნებით, გესმით? აქ ჩანს ემოციური ადამიანი, რომელიც ებრძვის საკუთარ თავს. და მინდა გითხრათ, რომ ცხოვრება ბრძოლაა, დიახაც, ბრძოლა და ეს განვითარება, ეს სულიერების გზაზე განვითარება, ეს არის სწორედაც რო ბრძოლა. თქვენ აცნობიერებთ თქვენს სულიერ პრობლემებს, აცნობიერებთ, გამოდიხართ მორალურობიდან, ჩაკეტილობიდან და გინდათ განთავისუფლება ამისგან. აი ჩანხართ თქვენ აქ უკვე განთავისუფლებ, გასხივ, გამოსხივეს, გასხივოსნებული, ასე ვთქვათ. მეცხრე არკანი, ეს არის მთავარი არკანი, რომელიც უახლოვდება ახალ ციკლს. ეს არის განვითარების ციკლი, თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება. ეხლა საინტერესო ამ ყველაფრის მერე მეორე ეტაპი მაინტერესებს მე. მეორე ნახევარი, მარტის თვე, მეორე ნახევარი პირველი ვარიანტისთვის. მარტის თვე, მეორე ნახევარი. ზედვე გადავაწყობ ამებს. მეორე ნახევარი. მეორე ნახევარი ბევრად უფრო მშვიდი ჩანს. აქ უკვე ჩანს, რომ თქვენ პატიობთ თქვენ თავს, არ ვიცი მე ახლა აი ამ საუბრების მერე თუ თქვენ თვითონ უკვე აცნობიერებთ ამას. მოკლედ, თქვენ თავს პატიობთ ბევრ ამეს და არც არაფერი არ გაქვთ საპატიებელი, თქვენ ისეც არაფერს არ ჩაიდენთ, რომ სამყარო გააგვიროთ. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი მოკვდავი ადამიანები, ცოცხალი ორგანიზმები, ხან იმას ჩავიდენთ და ხან ამას ჩავიდენთ. უბრალოდ რა არის იცით, ჩვენი ქვეცნობიერით ყოველთვის გვრძნობთ, რომ რაღაცა სუც ვაკეთებთ ჩვენი თავისთვის, გესმით, ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. ამიტომ მეორედ და მესამედ უკვე აღარ გავაკეთოთ ეს, ხო? იმისათვის, რომ უფრო მივაღწიოთ სულიერ სიმშვიდეს. აი ეს არის სწორედ ის არკანი, რომელიც სულიერი სიმშვიდეა. თქვენ ხართ, თქვენ გრძნობთ სიუხვეს, სიუხვეს ამ აი ამ სიმშვიდეში, გესმით, ამ სულიერ სიმშვიდეში. თქვენ თავს უნდა აპატიოთ, რომ მიაღწიოთ აი ამ სულიერ სიმშვიდეს. ხართ სამყაროსთან დაახლოვებული, ინდა იანი ენერგიები. კი ბატონო, სამყაროდან მოდის მადლი. ეს არის ჩემი უსაყვარლესი არკანი და ამავე დროს ეხლა უკვე თქვენიც გახდება. შეგიძლია დაასკრინოთ, შეინახოთ და ეს დაიყოს თქვენი გზამკვლევი პროგრამა თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის, რომ გაძლიერდეთ. მარტისთვის მეორე ნახევარი. ეხლა მე მაინტერესებს მარტის თვეში რა საბედისწერო მომენტები იქნება და რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. მარტისთვის მეორე ნახევარი. მარტის თვე, მეორე ნახევარი. ტრანსფორმაცია. აი მოვიდა კიდევაც ტრანსფორმაცია, რაც აი აქედან იგრძნობა უკვე თქვენ ცხოვრებაში რაღაც გარდატეხის პერიოდი. მარტის თვე შეიძლება ითქვას თქვენ ცხოვრებაში იქნება მართლაც გარდამტეხი თვე. რაღაცას გააცნობიერებთ და აი ეს გაცნობიერება
არ იქნება უმტკივნეულო, მინდა გითხრათ. ეს იქნება მტკივნეული და თან ამავე დროს გამანთავისუფლებელი, რაღაცა ბორკილებიდან, რაღაცა წნეხისგან, რაღაცა რაღაცისგან ან ვიღაცისგან, რაღაცა სიტუაციისგან ან ვიღაცეებისგან, გესმით, გამონთავისუფლება და რაც თავარია თქვენი, აი რაღაცა ისეთი თვისებებისგან განთავისუფლება, რაც აქამდე ძალიან ხლიდათ, ძალიან გფიტავდათ, გესმით. ხედავთ, რამდენიმე გამონთავისუფლება ჩანს თქვენი. ეს არის ერთგვარი ტრანსფორმაცია ადამიანის. თქვენი გადასხვაფერება ხდება. გადასხვაფერება ამ გაცნობიერების საშუალებით, გაცნობიერების ფონზე. მარტის თვე ძალიან მნიშვნელოვანია პირველი ვარიანტისთვის, მინდა გითხრათ. Კიდევ აბა, საბედისწერო მომენტი რა შეიძლება იყოს? Საბედისწერო მომენტი, კი ბატონო. Ესე იგი, მოყვება, აი ასეთნაირად, ტრანსფორმაცია, გაწონასწორებულობა და ნახეთ, და სრულდება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ერთი პერიოდი და იწყება ახალი ციკლი. Როგორც იქნება გაურკვევლობას აღწევთ თავს და აი როგორც ერთი ფაზლი აკლია ამას, ხო? რაღაც აი ეს ერთი აკლია, ერთი რაღაცა ფაზლი და თქვენი დაძაბულობა, თქვენი ნერვიულობა დასრულდება. ეს მოხდება მარტის თვეში. ეს არის როიტყო საბედისწერო მომენტები. ეს არ იქნება კიდევ გეუნებით, ეს არ იქნება ძალიან ესეთი ბედნიერი მომენტები. ეს იქნება უბრალოდ თქვენთვის აუცილებელი, როგორც სულის და სხეულის მკურნალი მომენტები, გესმით, და ამავე დროს თქვენი ბიოველის, თქვენი აი რაღაც ცხოვრებისული ხაზის გამწმენდი სხვადასხვა მიმართულებით გაიწმინდება თქვენი ცხოვრება. Როგორც ფინანსური მიმართულებით, აგრეთვე პირადი საკითხების მიმართულებით, ყველანაირი მიმართულებით, ჯანმრთელობაც, ამავე დროს ჯანმრთელობაც. Თქვენ გახდებით საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანი, განთავისუფლდებით საკუთარი მარწუხებისაგან, გესმით, განთავისუფლდებით შიშებისაგან და უფრო, აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობა ჩანს აქ. Თქვენი ძალიან მაღალი შესაძლებლობა ჩანს, რასაც ამდენხანს ვერ ამჩნევდით და ეს უნდა დაინახოთ, რომ თქვენ შეგიძლიათ ძალიან ბევრი რამე. Თქვენ ხართ ნიჭიერი, ხართ მიმზიდველი, ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ. Და უნდა იყოთ გამართული, უნდა იაროთ ქუჩაში და პოზიტიური სახით, გესმით, არავითარი დეპრესია, არავითარი ემოცია, აი ესეთი დათგუნულობა, იმიტომ რომ თქვენ ყველაფერს კარგს იმსახურებთ. ნახეთ, მე ახლა აქედან ამოვარჩევ რამდენიმე არგანს, რომ იყვნენ ასე ვთქვათ ბედნიერ არგანებს და ეს ერთგვარი პროგრამა შედგება პირველი ვარიანტისთვის. აი შეხედეთ. Ai ეს თქვენთვის არის და აქ ესეც არ არის ცუდი, რა თქმა უნდა. Ესეც არ არის ცუდი, იმიტომ რომ რაღაცა ცუდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? Და გვინდა ჩვენ რომ დაიწყოთ ახალი. Ай ესე გავაკეთოთ. Გვინდა ჩვენ რომ რაღაცა ახალი დაიწყოს და კარგი თქვენ ცხოვრებაში, ხო ესეა? Ჯობია დავაწყობ და ისე. Ай, ასე დავაწყობ. Ай, ესე გამოიყურება. თქვენთვის მე ვფიქრობ, რომ გავჩერდეთ ამ ერთ ვარიანტზე, იმიტომ რომ ძალიან გამიგრძელდა საუბარი და საჯარო გაშლისთვის ეს საკმარისია დღეს რაც ვისაუბრეთ. Უკვე 18 წუთი თუ 19 წუთი დავუთმე პირველ ვარიანტს და გავჩერდეთ ერთ ვარიანტზე. Ай, მოკლედ, ერთი ვარიანტისთვის, ერთადერთი ვარიანტისთვის არის ესეთი პროგნოზი მარტის თვისთვის. მარტი, საბედისწერო მომენტები, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ? Ай, ამ ვარიანტისთვის მოკლედ გეტყვით, რომ ეს იყო ინფორმაცია, როცა ადამიანი გამოივლის რაღაცას მტკივნეულს წარსულში და მერე როგორ ვითარდება მისი აი ეს ცხოვრება და მარტის თვის პირველი ნახევარი არის რაღაც ძალიან ისეთი გამოსვლის პერიოდი, აი ამ შფოთვებისგან, ამ რაღაც ეგრეთ წოდებული ფსევდო მორალურობისგან და მარტის მეორე ნახევარი არის სიმშვიდე და შეიძლება ითქვას საფრთხეზე გამარჯვება.
სიმშვიდე და საკუთარ თავზე გამარჯვება. ეს არის ერთგვარი პროგრამა, დასკრინეთ, შეინახეთ და თითოეულ არგანს ჩაუღრმავდით. Titeul argan și-a urmărit, ai nahet, tkvenis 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 თქვენი ჩადენილი დანაშაულებებიც უნდა შეიყვაროთ, რამდენადაც თქვენ ამ გამოცდილებებით, ამ განსაცდელებით ისწავლეთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. რატომაც არა, თქვენ უნდა მადლობა უთხრათ თითოეულ განსაცდელს და მიიღოთ როგორც სამყაროსეული გაკვეთილი და ნახეთ ჰარმონია. ეს არის ბედნიერების მომასწავლებელი არკანი და მარტის შემდეგ უკვე სავარაუდოდ თქვენ უკვე შემზადებული უნდა იყოთ რაღაცა კარგისთვის, გესმით? კარგისთვის. თქვენს ხელთ არის სადავეები, თქვენს ხელთ არის რაღაცა ისეთი იარაღი, რომლითაც უკვე შეძლებთ აი ბედნიერების და რაღაც კარგის მოზიდვას, გესმით? Და აი ეს იარაღი არის თქვენი სიბრძნე, რაც მიიღეთ ბოლო პერიოდში და ეს მარტის თვე იქნება თქვენთვის საერთოდ ძალიან გარდამტეხი. Ხო, აი ასეთი იყო ეს ინფორმაცია. Ერთადერთი ვარიანტისთვის თავიდან შევთანხმდით, თავიდან ვთქვი, რომ ორი ვარიანტი იქნება მეთქი, მაგრამ იმდენად გაგძელდა ეს საუბარი, რომ რაღაც ერთ ვარიანტზე გავჩერდეთ თქვენი ნებართვით. Ვისაც მოესურვა პერსონალურად აროს გაშლა, დამიკავშირდით 599577383. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, იქ აპლიკაციებიც არის მითითებული, რომელი აპლიკაციაც გინდათ, იქიდან გამომიგზავნეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე. Აი ამ ინფორმაციით, ამ კონკრეტული თქვენი ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში, სხვადასხვა სფეროებში. Სხვადასხვა სფეროში წარმატების მიღწევაში. Და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დალაიქეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიკეთე და მშვიდობისა და სიყვარულის და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს მარტის თვე, ჩემოკარგებო ყველა სფეროში, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ჯანმრთელობის მიმართულებით და კარიერული მიმართულებით და სრულიად საქართველოშიც მშვიდობა და სიკეთე სუფევდეს. Მომავალ შეხვედრამდე.